ახლა კი ინფორმაცია მათთვის, ვინც მთაში მგზავრობას აპირებს. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ცნობით, თოვლისა და ლიპყინულის გამო მცხეთა სტეფანწმინდა ვარსის საავტომობილო გზის გუდაური კობის მონაკვეთზე აკრძალულია მისაბმელიანი, ნახევრად მისაბმელიანი ავტოტრანსპორტის და 30 ადგილზე მეტი ტევადობის ავტობუსების მოძრაობა. დანარჩენი სახის ავტოტრანსპორტის მოძრაობა თავისუფალია. დეპარტამენტის ინფორმაციით ადგილზე მობილიზებულია ყველა საჭირო ტექნიკა და გზის გაწმენდითი სამუშაოები ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობს. Ამ ეტაპზე გვაქვს ჩვენ შეზღუდული რეჟიმები დაწესებული ორი მიმართულებით. Ეს არის მცხეთა სტეფანწმინდა ვარსის საავტომობილო გზის გუდაური კობის მონაკვეთზე, სადაც შეზღუდულია მისაბმელიანი ავტოტრანსპორტის მოძრაობის გადაადგილება და მეორე არის ფშავილი ომელას მიმართულებით, სადაც ამ ეტაპზე შეზღუდულია ავტოტრანსპორტის გადაადგილება. მიმდინარეობს ორივე მიმართულებით გაწმენდით სამუშაოები, შესაბამისად ამ ეტაპზე გუდაური კობზე ნარჩუნდება დანარჩენი სახის ავტოტრანსპორტის გადაადგილება.